ძალიან კარგი. ძალიან კარგი, დიდი მადლობა. დღეს მეგობრებო, ასეთი გადაწყვეტილება მივიღე, იმიტომ რომ ცოტა გახარე, ცოტა კი არა, კარგად გახარებული ვარ, რომ ახალი პარტნიორები შემოგვიერთდნენ და იყო სურვილი მათიც და რა თქმა უნდა, ჩემგანაც ეს აუცილებელია, რომ ისინი გავარკვიო ჩვენი მუშაობის პრინციპებში. ამიტომ დღევანდელი ჩვენი ტრენინგი აუცილებელია, რომ მიუძღვნათ ახალ პარტნიორებს, თუნდაც ისინი იყვნენ ერთი და ორი. გასაგებია, რომ ჩვენ რაღაც ეტაპები გავიარეთ, სხვა დონეზე გადავდივართ, რაღაც მუშაობის პრინციპებს სწავლობ და ასე შემდეგ, მაგრამ დღეს ჩავატარებთ, მე დავწერე სპეციალურად, რომ იცოდეთ, რასთან დაკავშირებით ჩავატარებთ. დღეს ჩავატარებთ ტრენინგს ახლებისათვის და მიუყვებით იმ რეკომენდაციებს, რაც მოგვაწოდა ჩვენ კომპანიამ სწორედ ახლების განვითარებისათვის. ხო, მიუყვეთ იმ პროგრამას, რომელიც კომპანიის დამფუძნებელმა Skyward Communities ერთ-ერთმა, ბოდიშს ვიხდი, არა დამფუძნებელმა, არამედ მართლობითი საბჭოს წევრმა ფრანტიშეკ სოლარიმ მოგვაწოდა რეკომენდაციის სახით, რომელიც მუშაობს ძალიან დიდ ქვეყნებში და ჩვენ ამ პრინციპებს არ გადაუხვევთ, იმის გამო რომ გამოცდილება ძალიან დიდია, შედეგები არის აქედან გამომდინარე და არის სტილი მუშაობის პირველი ნაბიჯები ახლებისათვის, რომელიც აუცილებელია რომ გავითვალისწინოთ, ხო? მე მოხარული ვარ და მინდა მიულოცო დღეს, ვინც პირველად არის ჩვენს ტრენინგზე და დავიწყოთ, ასე ვთქვათ, თავისდროულად ჩვენი საკითხები, ხო? ეს ადამიანები, ვინც დღეს ინვესტორები გახდნენ, პირველად ეზიარნენ ჩვენს თემას, გადაწყვეტილება მიიღეს გამომდინარე პანდემიის სიტუაციიდან და ასე შემდეგ, გადაწყვეტილება მიიღეს, რომ გაერკვიონ ამ საკითხებში, გაერკვიონ რაზე ვმუშაობთ და როგორ ვმუშაობთ. ძალიან მოსწონთა, ასე ვთქვათ, ქება მივიღეთ, რომ ჩვენ ონლაინში ასე აქტიურები ვართ და გადაწყვიტეს, რომ მათაც შემოიხედონ, ასე ვთქვათ, ჩვენ სამზარეულოში. ამიტომ მე დღევანდელ ტრენინგს მიუძღვნი იმ საკითხებს, რომელი საკითხების მათთვის იქნება საინტერესო. რამდენადაც ჯერ არა აქვთ გადაწყვეტილი, რომ უნდათ მუშაობა თუ არა, უბრალოდ უნდათ, რომ გაეცნონ ჩვენს, ასე ვთქვათ, მუშაობის პრინციპებს, ჩვენ სამზარეულოს, ჩვენ შიდა სამუშაო სისტემას, ჩვენ სტარტ სკოლებს და რა ნაბიჯებს ვადგავთ და რას ვაკეთებთ იმისათვის, რომ პროექტი Skyward Community სერიოზულად განვითარდეს. ჩვენი პირველი 15 ეტაპი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება სწრაფად დავხუროთ და ეს ჩვენი დახმარებით უნდა მოხდეს, იყო დაგეგმილი, მაგალითად, შარშან ჯერ კიდევ არ იყო პანდემიის პერიოდი 2019 წელს გამოცხადებული, რომ ალბათ ერთ წელიწადში 15 ეტაპი დაიხურება, უნდა ჩატარებულიყო მაში არაბეთის საიმეროებში, კონკრეტულად სარჯაში უნდა ჩატარებულიყო ექსპო 2020 და ამას უნდა დასწრებოდა მსოფლიოდან ჩამოსული უამრავი სამთავრობო დელეგაცია და ბიზნეს სფეროების დელეგაციები და კიდევ უამრავი სხვა გეგმები იყო, მაგრამ არაფერი არ გაუქმებულა, ყველაფერი დარჩა. უბრალოდ ცოტა დროის კუთხით გადაიწია მომავალ წელს, 21 წელს და ამ შემოდგომაზე ვთქვათ, ეს არ იქნება. მაგრამ ჩვენი ახალი პარტნიორებისთვის გასაგონად მინდა მე ვთქვა, რომ ეს გეგმები ყველაფერი შესრულებადია, თუ ჩვენ მოვინდომებთ, თუ ჩვენ ვიმუშავებთ, თუ ჩვენ შევქმნით ამ დელეგაციებს და გაუძღვებით, ასე ვთქვათ, თუნდაც იმ საგამოფერო სადემონსტრაციო ცენტრისკენ, რომელიც დღეს არსებობს ბელორუსიაში, კონკრეტულად მარინა გორკაში და რომელიც არსებობს სარჟაში, ამერიკული უნივერსიტეტის ტერიტორიაზე, სადაც ინტენსიური მუშაობა მიმდინარეობს. ეს დელეგაციები საკმაოდ სერიოზულ, ასე ვთქვათ, ადამიანთა რესურს შეადგენს და თუ კი მათი სურვილი იქნება, ეს ყველაფერი შეიძლება ინდივიდუალურად დაიგეგმოს და მაინც მოხდეს გამგზავრება ამ ადგილებში. იმ კონკრეტული მიზნებისათვის, რა მიზნებიც მათ ექნება დაგეგმილი ჩვენ პროექტთან დაკავშირებით. ასე რომ დღეს მე მინდა გავაცნო ის ფორმა მუშაობის, ის ნაბიჯები, რასაც აი აქ სლაიდზე პირდაპირ წერია, უბრალო ნაბიჯები წარმატებისკენ, ხომ? Ну, ზოგადად წარმატების საკითხი სუბუქად მინდა ახსნა ახლა, იმიტომ რომ წარმატება
არ ნიშნავს ყოველთვის იმას, რა თუ გონია, თუმცა ამ შემთხვევაში, ამ სიტუაციაში, Skyward Community-ში და დღეს, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ სააქციო საზოგადოება, სააქციო კომპანიაზე, საინვესტიციო ფონდზე, სადაც ადამიანები მოდიან და აკეთებენ ინვესტიციებს და ყიდულობენ თავისთვის, ასე ვთქვათ, ფასიან ქაღალდებს, ამ უნიკალური ინოვაციური ტრანსპორტის ინვესტორები ხდებიან, ხო? აი ამ განხრით, ამ კუთხით, ამ მიმართულებით რა შეიძლება რომ უფრო მეტი გააკეთონ მათ ჩვენთან ერთად და მიიღონ სარგებელი არა მარტო დივიდენდების სახით, რის გამოც მათ აქციები შეიძინეს, არამედ თუნდაც ყოველთვიური სარგებელი, ყოველდღიური სარგებელი, რომელსაც ძალიან 5 წლის განმავლობაში ძალიან საინტერესო მარკეტინგის მეშვეობით ადამიანებს ეძლევათ და რატომაც არა, როდესაც დღეს ამ ეკონომიკურ კრიზისში მთელი მსოფლიო ეძებს ისეთ მიმართულებებს, რომელიც არ არის გუშინდელი ბიზნესი და გუშინდელი ბიზნეს საქმიანობა, და არამედ არის მომავალი, არის ახალი ტექნოლოგია, არის პერსპექტივაში და პირიქით სწორედ აი ესეთ თემებს ეძებენ. სწორედაც მე მინდა ამ ახლებს ვაჩვენო, ადამიანებს ვაჩვენო, თუ რა შეუძლია დღეს კომპანია Skyward Community-ს და რა შეთავაზებები აქვს ასეთი საინტერესო, ხო? ჩვენ სლაიდებზე, მეგობრებო, არის მრავალფეროვანი სლაიდები, არის განკუთვნილი ეს ტრენინგი, განკუთვნილია სხვადასხვა კატეგორიის ადამიანებისათვის. აქვე მინდა გამოვყო ეს საზოგადოება, თუ მაგალითად უბრალოდ აინტერესებთ რა მეთოდებით მუშაობთ, რა მეთოდებით ვაკეთებთ რეკომენდაციებს, ეს ერთი კატეგორია, რომ მათ ეს აინტერესებთ. მეორეა, ვინსაც გადაწყვეტილება აქვს, თუნდაც იმ 100%-დან 25-20%, რომელმაც გადაწყვიტა, რომ იყოს, გახდეს პარტნიორი, გამოიყენოს რეფერალური პროგრამა, რომელიც კომპანიას აქვს შემოთავაზებული, მიიღოს ყველა ის იკეთე, მიიღოს ყველა გონებაში მონაწილეობა, არის გათამაშება, არის კონკურსები, ყველაფერში მიიღოს მონაწილეობა, მათთვის ყველაფერი სასარგებლო იქნება, რაზედაც ვილაპარაკებ. და არიან ადამიანები უმრავლესობა ჩვენს პროექტში, ალბათ 70-75%, რომელიც თავისი სურვილით, თავისი გადაწყვეტილებით იღებენ, გადაწყვეტილებას იღებენ და ხდებიან ინვესტორები ანატოლი იუნიცკის ამ უნიკალური პროექტის, დაყიდულობენ აქციო პაკეტებს, რათა რაღაცა პერიოდის შემდეგ მომავალში მათ მიიღონ სერიოზული სარგებელი, იმიტომ რომ ხედავენ მომავალს და პერსპექტივას ამ ტრანსპორტის, ხო? ამიტომ მოდით და ჩვენმა მსმენელმა აუდიტორიამ თავისი იპოვოს, რაც შეიძლება რომ მას აინტერესებდეს და ჭირდებოდეს. თვითონ ვერ გამიჯნოს ეს საკითხები, მე კი ვისაუბრებ დღეს იმ თემებზე, რასაც კომპანია გვთავაზობს და რა მეთოდითაც დღეს უდიდესი ქვეყნები ვითარდებიან. აღარ ვამბობ რუსეთზე, არამედ ვამბობ ევროპის სხვადასხვა ქვეყნებზე და დღესდღეობით ძალიან აქტიურად ვიეტნამი და ნიგერია, ვიეტნამი და ინდონეზია ვითარდება და ამავე დროს საქართველოს არ ჩამორჩება, თუმცა მაცხოვრებლების მიხედვით, ხალხის რაოდენობის მიხედვით ვერ შევედრებით ამ ქვეყნებს, მაგრამ ფაქტი არის, რომ პროცენტულად ჩვენ საქმე ძალიან კარგად ვასრულებთ. და მე ვთვლი, რომ ეს არის დამსახურება იმ გუნდისა, რომელიც დღეს არის საქართველოში, და ეს გუნდი სხვათაშორის 3 წლის წინ დაიწყო მუშაობა ჩვენმა პროექტმა საქართველოში, შემოთავაზება იყო, 4 წელი დაიწყო ახლა, 3 წლის წინ იყო შემოთავაზება და ყველაფერი გავაკეთეთ იმისათვის, რომ საქართველოდან რამდენიმე ადამიანი ევროპაში გადამზადებაზე წაგვეყვანა და ამ ადამიანების მეშვეობით შეიქმნა ძალიან დიდი სისტემა, თითოეული გახდა კვალიფიციური პარტნიორი და ინვესტორი ჩვენი კომპანიის, თითოეული მადგენი და კიდევ სხვა დამატებით ადამიანები შემოგვიერთდა, რომლებიც არიან მსხვილი ინვესტორები საქართველოში ამ პროექტის, და ასე ვთქვათ, ამ პროფესიონალიზმმა და ამ სწავლების მეთოდებმა საკმაოდ წინ წაწია საქართველოში რამდენიმე ათეულობით ადამიანის ცხოვრება. ძალიან კარგი იქნება, რომ იყოს ასეულობით და ათასობით ასეთი ადამიანი საქართველოზე, მაგ საუბარი, და თუ ჩვენ ამას მოვინდომებთ, ძალიან ბევრ ჩვენ ახლობელ ნახლობს მოუტანთ ბევრს იკეთეს, იმითი რომ აუხსნით მინიმუმ სიტყვიერად, თუ რისი გაკეთება შეუძლიათ ჩვენი პროექტის მეშვეობით, და რამხელა სარგებლოს ნახავენ და რამხელა წინსვლას ნახავენ, თუ განვითარების კუთხით, თუ ფინანსური ეკონომიური კეთილდღეობის კუთხით, ხო?
მოკლედ, მეგობრებო, ჩვენ პროექტში არის ჩადებული მარკეტინგულ სისტემაში რეფერალური პროგრამა, რომლის გამოყენებითაც ადამიანებს აქვთ გამომუშავება, იმიტომ რომ ანატოლი იუნიცკიმ 5 წლის წინ გადაწყვიტა, რომ თითოეულ ინვესტორისთვის მიეცა მოტივაცია, თუ კი ისინი მოიზიდავდნენ ინვესტიციებს ამ პროექტისთვის, რომ სწრაფად განვითარებულიყო და სწორედ იმ ადამიანებს, ვინც ამ პროექტის სწრაფ განვითარებას უწყობს ხელს, მათ აქვთ ანაზღაურება მოზიდული ინვესტიციების პროცენტების სახით. სხვათა შორის, აქვე მინდა ხაზგასმით თქვა, რომ პროექტ Skyward Communities არამარტო რეფერალური პროგრამის ანაზღაურებით სარგებლობენ ადამიანები, არამედ იმ შეთავაზებითაც, როგორც არის მაგალითად სპიკერობა, როგორც არის ლიდერობა, როგორც არის თქვა სხვადასხვა ღონისძიებები, როგორც არის ადმინისტრაციული საქმიანობა, თარჯიმნობა და ასე შემდეგ. მოკლედ არის ჩამონათვალი ნუსხა, რომელშიც პირდაპირ არის მითითებული, რომ ესენი არიან კომპანიის თანამშრომლები და მათ აქვთ ანაზღაურება ხელფასის სახითაც, არა მარტო გამომუშავება პროცენტული სახით მოზიდული ინვესტიციებიდან, ხო? ამავე დროს პლუს კიდევ არსებობს რეფერალურ პროგრამაში საბონუსო სისტემა. გარდა იმისა, რომ პირადი მოზიდული ინვესტიციების 15% უხდის კომპანია თითოეული ინვესტორს, არა აქვს მნიშვნელობა ის ინვესტორი არის მსხვილი ინვესტორი თუ წვრილი ინვესტორი, არ აქვს მნიშვნელობა, საერთოდ არ არის ეს გათვალისწინებული. მეცაც გეტყვით, რომ ინვესტორი ქვია, მაგრამ არიან პარტნიორები, რეგისტრირებული პარტნიორები, რომლებიც ჯერ არ გამხდარან ინვესტორები და ანაზღაურების გეგმიდან მათ პირადი მოზიდული ინვესტიციებიდან 15% მათაც ეკუთვნით და ერიცხებათ. ასე რომ ასეთი ლოიალური მარკეტინგი, ასეთი ლოიალური დამოკიდებულება კომპანიის მიერ, ის რომ ვთქვა თანამშრომლებს ანატოლი უნიცკი თავისი პროექტისთვის თუნდაც საინჟინრო კადრს და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი თანამშრომელი, ძალიან ბევრი კადრი ჭირდება ანატოლი უნიცკის დღეს პროექტის განვითარებისთვის, მშენებლობისთვის, საინჟინრო კადრი ქარხნებისათვის, წარმოებისათვის და ასე შემდეგ. და იმასაც შიგნით კომპანიაში ჩვენს პარტნიორებს შორის არის ხოლმე პირველი ვაკანსიები გამოცხადებული მთავარ საიტზე, რომელსაც ქვია კარნევაი კამპანია, ასე ქვია ეს ამ საიტზე იდება ხოლმე ეს ვაკანსიები. და თუ კი ჩვენ შორის პირველ რიგში ჩვენ შორის არის პოტენციალი ასეთი თანამშრომლო, ასეთი რესურსებისა, პირველ რიგში ჩვენ თანამშრომლებს თავაზობენ ასე ვთქვათ სამსახურებს. ასე რომ შემოთავაზება ძალიან კარგია, პროექტი არის უნიკალური. აქვე მინდა ვთქვა მართობობით საბჭოზე, რომელიც დღეს მართავს ამ პროექტს, კონკრეტულად Skyward Communities, რომლის წევრები და პარტნიორები ვართ ჩვენ და ვმუშაობთ ანატოლი უნიცკის ჯგუფის, Skyway ჯგუფის თემებზე, რა პროექტებიც არის და რა აქციების აქციო პაკეტებიც გვაქვს. და ეს არის მართლობობითი საბჭო, რომელიც განაგებს კონკრეტულად აი ამ მიმართულებას, ასე ვთქვათ, დეპარტამენტი დავარქვათ, ხო, ამ ნაწილს. ესენი არიან ადამიანები, რომელსაც აქვს უდიდესი გამოცდილება, განვლილი აქვს სერიოზული გზა ცხოვრებაში. აქვე ვიტყოდი, რომ ესენი არ არიან სხვადასხვა კომპანიდან მოსული პიროვნებები, ესენი არიან მოსული თანამდებობებიდან, მაგალითად ქალაქის ვიცე-მერი, საფინანსო სამსახურის უფროსები, იურიდიული ექსპერტები და ფინანსური ექსპერტები და ასე შემდეგ. ასე რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როდესაც თქვენ შემოდიხართ პროექტში და იცით, ვინ არის მართველი და ვინ არის მართლობობრივი საბჭოს წევრი, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ნებისმიერ სამსახურში რომ იყვიდეთ, რა თქმა უნდა, როიწყებს სამსახურს, თუნდაც საერთოდ არ ქონდეს შეხება მის დირექტორთან, აუცილებლად იკითხავ, ვინ არის დირექტორი, ხო? თუნდაც იყოთ რაღაცა რიგით ფილიალში, სადღაცას რაღაც თანამდებობაზე ან რაღაც სამსახურში მიდიოდეთ, მაინც იცით, ვინ არის ხელმძღვანელი, ხო? იმიტომ რომ ამას აქვს მნიშვნელობა. რაც შეეხება ჩვენ ხელმძღვანელობას, არიან ძალიან ლოიალურები, ძალიან პატიოსანი საზოგადოება, ну, რა თქმა უნდა, ეს არის ჩემი აზრი, მაგრამ 5 წლის გამოცდილებით ასეთივე აზრი ძალიან ბევრ შეექმნა და ავტორიტეტიც უდიდესი აქვთ. და ასე რომ ვიმუშაოთ, მეგობრებო, აბსოლუტური ნდობა შეგვიძლიათ გამოუცხადოთ კომპანიას, მათ გაუკეთებიათ ისეთი ნაბიჯები და თვით დამფუძნებელს ამ პროექტის, ანატოლი უნიცკის, ისეთი ნაბიჯები აქვს გაკეთებული, რომ ფაქტი არის, რომ ის, რასაც ამბობს, არამც თუ 100%-ით, არამც თუ 1000%-ით, თვითონვე ამბობს, 3000%-ით ასრულებს თავის დანაპირებს.
ყველა წინადადება და ყველა სიტყვა, რაც მან გააჟღერა ზოგადად თავის აქციონერების მიმართ, ინვესტორების მიმართ, გამოხატვა მადლობის და ასე შემდეგ და ის დაპირებები, რაც მან თავის ინვესტორებს გამოუცხადა, დროთა განმავლობაში ყველა დაპირება ისე სრულდება, როგორც ის ამბობს ამას. ასე რომ ყველაფერი, რაც 5 წელს განმავლობაში ხდებოდა, ადასტურებს იმას, რომ შეგვიძლია აბსოლუტური ნდობა გამოუცხადოთ კომპანიას და გავაგრძელოთ ჩვენი საქმიანობა და ვინც ახლები შემოგვიერთდნენ, აი ამ 5 წლიანი შრომის და 5 წლიანი გამოცდილებას შეგიძლიათ თავისუფლად დაეყრდნოთ და იყოთ ჩვენთან ერთად, ხო? მოკლედ, მე მინდა ახლა ვისაუბრო თემაზე, რასაც ქვია უბრალო ნაბიჯები წარმატებისაკენ კონკრეტულად ჩვენს პროექტში. რანაირად უნდა მივაღწიოთ წარმატებას, ну ზოგადია წარმატება, მაგრამ ჩვენს მიზანს, რომელსაც ჩვენ დავგეგმავთ კომპანიას Cyber Community. დღეს ახალი პარტნიორებისათვის მე ვატარებ აი ამ თემას, მეგობრებო, ხო? ჩვენ ხედავთ, სურათზე ხედავთ, რომ წერია, რომ ადამიანმა უნდა შექმნას სისტემა, რომ მან შეძლოს მუშაობა ჩვენთან უფრო კომფორტულად. თუმცა, თავიდან იცით, ახლები რომ მოდიან ხოლმე და ეხლაც ექნებათ ასეთი სურვილი და უკვე ვიცი, რომ ახ ჩვენს ახალ პარტნიორებს სურვილი თავიანთი გადაწყვეტილების შესახებ, უკვე გადაწყვეტილების, უკვე ის, რომ მათი ინვესტიციები გააკეთეს, შესახებ აცნობონ თავის უახლოეს მეგობრებს, აცნობონ თავის ოჯახის წევრებს და უთხრან, რომ მათ ასეთი კარგი ნაბიჯი გადადგეს, ძალიან ასეთი კარგი ნაბიჯი გადადგეს და გააკეთეს ინვესტიცია უნიკალურ პროექტში. ასეთ მომავლის პროექტში, რომელიც ემსახურება ჩვენი შვილების მომავალს და აი ეს ენთუზიაზმი, რომელიც დღეს თქვენ გაქვთ, აი ეს სპონტანური გადაწყვეტილება, რომელიც მიიღეთ, რომ ეხლა მე წავალ და ჩემს მეგობარს ვეტყვი ამის შესახებ და ახლობელს ვეტყვი, იმიტომ რომ თუ მე შევიძინე ეს აქციები, მე ვიცი რომ მასაც მოეწონება და ისიც შეიძლება, აი ეს მომენტი, როდესაც ახალ ადამიანს აქვს, ეს არის ყველაზე საინტერესო, იმიტომ რომ მან გადაწყვეტილება მიიღო თავისი და აქვს ხოლმე სურვილი რომ გაუზიაროს სხვას. როდესაც ახალია ადამიანი, ის აუცილებლად სხვისი მოწეულია, ხო, მას ყავს სპონსორი. აი მაგ მომენტში თქვენ, ვინც სპონსორები ძანდებით ახლა და ყავთ თქვენი ახალი ადამიანები, ხო, მაგ მომენტში ძალიან ჭირდება ყურადღება ახალ პარტნიორს, რომ სწორ გზაზე დადგეს, რომ სწორად აუხსნას თავის მეგობარს, რა ნაბიჯი გადადგა თვითონ. და აი ამ დროს მე რჩევას მოგცემდით, რომ აუცილებლად მოიშველიოთ თქვენი სპონსორის გამოცდილება. თუ სპონსორი არა, შეგიძლიათ უფრო წინ წახვიდეთ და ვთქვათ, შეაწუხოთ საქართველოს რეგიონალური განვითარების ლიდერთა საბჭო, ნებისმიერი ადამიანი, გაგიწევთ კონსულტაციას, მოგეხმარებათ, ჩაგიტარებთ შეხვედრას და უფრო კომპეტენტურად და ლამაზად, ასე ვთქვათ, სწორად აუხსნით იმ თქვენ ახლობელს და მეგობარს, როგორ უნდა, სად მოხვედით თქვენ. აი ასე რომ ვთქვათ, ხო? ახალი ადამიანი ხართ და სად მოხვედით თქვენ, უფრო კარგად აუხსნით თქვენს მეგობარს. ან თუ არ გინდათ ვინმეს ჩარევა და გინდათ, რომ თქვენ თვითონ გააკეთოთ ეს პირველი ნაბიჯი, ასე ვთქვათ, დაპატიჟების პირველი ნაბიჯი ქვია, ხო? მაშინ მიიღეთ კონსულტაციები, როგორ გააკეთოთ ეს და შემდეგ უკვე შეგიძლიათ ეს ნაბიჯი გააკეთოთ. მე ხო პატარა, ასე ვთქვათ, მოკარნახე ვიქნები აქედან, წინასწარ გეტყვით, რომ ხვალდაზე გან დღესვე თუ მოინდომებთ, რომ დააპატიჟოთ ვინმე, აქვე გეტყვით, რომ ადამიანს, რომელსაც თქვენ დააპატიჟებთ ამ პროექტში, და ეტყვით, რომ თქვენ ეს ნაბიჯი გააკეთეთ, იმიტომ რომ მოგეწონათ და მიიღეთ ასეთი გადაწყვეტილება, იმან ხო ჯერ არაფერი არიჩიეთ ჩვენ შესახებ, ხომ? ამიტომ ნუ ეცდებით, რომ მას ჩაუტაროთ პრეზენტაცია. მოეწდებით, იმიტომ რომ ძალიანაც რომ იყოთ კარგად გარკვეული, რამდენიმე ვიდეო გქონდეთ ნახული, პრეზენტაციები მოსმენილი და ასე შემდეგ, მაინც მოერიდეთ პირველივე ზარზე, ტელეფონზე პრეზენტაციის ჩატარებას, იმიტომ რომ ადამიანებთან როდესაც ვაკეთებთ სერიოზულ წინადადებას, მას უნდა გავაცნოთ საინვესტიციო ფონდის მუშაობა, მას უნდა გავაცნოთ ჩვენი სააქციო პაკეტები და ასეთ სერიოზულ საკითხებზე ტელეფონზე, ქუჩაში შემთხვევით შეხვედრილი და ასე შემდეგ, აი ესეთი თემები არ კეთდება. თუ გინდათ, რომ თქვენ შეინარჩუნოთ ის იმიჯი, რა იმიჯი დღეს თქვენ გაქვთ, აი ამ გადაწყვეტილებიდან გამომდინარე, რომ ჩვენი პროექტის ინვესტორები გახდით, ძალიან კარგი იქნება ის მოიწვიოთ სპეციალურ შეხვედრაზე. და სანამ ის არ მოვა ამ სპეციალურ შეხვედრაზე სპეციალურად, მანამდე ნუ გააცნოთ პრეზენტაციის თემას.
თუ ადამიანი ვერ ახერხებს 2-3 დღეში თქვენ შეხვდეთ და ამ თემაზე მოგისმინოთ, მაშინ შეგიძლიათ შესთავაზოთ, რა თქმა უნდა, ყველაფერი არის დროსთან დაკავშირებული, ამიტომ თქვენ შეგიძლიათ შესთავაზოთ ვიდეო მასალის გაგზავნა. ვიდეო მასალა არის ფილმი, რომელიც გრძელდება 2-3 წუთი, 5 წუთი და მას შეუძლია ამ ფილმს უბრალოდ უყუროს. მე უბნებით, რომ მე თქვენ გამოგიზამი ძალიან საინტერესო ფილმს, პატარა ვიდეო მასალას, შენ ამას უყურე და მე და თქვენ მერე შევხვდებით. ადამიანს შეგიძლიათ გაუგზავნოთ 2-3 ვიდეო მასალა, ეს Skype-ში ჩვენ ხშირად ვეხობთ, გაზიარებული და მე ვესწრები, რომ კიდევ ერთხელ Skype-ში გავაზიარო ეს ვიდეო მასალები, რომ იცოდეთ რა მასალა უნდა გადაუგზავნოთ ადამიანს. ამას უყურებენ ძალიან ლამაზ ფილმად, ზოგს ფანტასტიკა გონია, ზოგს გონია, რომ კი სინამდვილე გონია, მაგრამ არ გონია, რომ ეს განვითარდება. ძალიან ბევრია ადამიანი თავიდან პროცენტულად, სანამ ბოლომდე ჩაიქედებიან რა ხდება ჩვენს პროექტში, არც ჯერათ. აი ასეთი ლამაზი პროექტი რო დღეს ვითარდება და მშენებლობაც კი მიდის, ამიტომ ასეთი თქვა მოკრძალებული სიფრთხილით შეგვიძლია ადამიანს ასე მიუდგეთ, ხო? და როდესაც ამ ვიდეო მასალას ნახავს, იქვე შეუთანხმდეთ 2-3 დღეში შეხვედრაზე. ერთი კვირით ადრე შეხვედრები არ ინიშნება, მეგობრებო. დაპატიჟების დროს პრეზენტაციები არ ტარდება, მეგობრებო. პირველი ნაბიჯია ეს. და როდესაც უკვე შეხვედრა დაინიშნება, ამ შეხვედრამდე წინა საღამოს, როდესაც მეორე დღეს უკვე შეხვედრა დანიშნულია, თუნდაც ამ დღით ადრე დავნიშნეთ, ხო, წინა საღამოს უკავშირდებით, აზუსტებთ, ხომ არ შეიცვალა რაიმე და თუ არის ძალაში თქვენი შეხვედრა და აქვე ეუბნებით, რომ იცით, მე ისეთი კარგი კარგი, ანუ გამოვიყენოთ ეს სიტყვა, შანსი გამიჩნდა, რომ ხვალ მოვიდე ჩემს ახლობელთან ერთად, რომელსაც მე თქვენ გაგაცნობთ და შენ გაგაცნობ, თუ მეგობარს ურეკავ, ხო, გაგაცნობ და ამ თემასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან საკითხებზე გაგესაუბრებათ. აუცილებლად უნდა უთხრათ ადამიანს, თუ ვინმესთან ერთად მიდიხართ, თუ ეს არის თქვენი სპონსორი და არ უნდა იყოს მისთვის სურპრიზი მეორე დღეს და მან უნდა იცოდეს, რომ იქ რომ მოვა, თქვა, ყავის დასალევად კაფეში თუ კი დაპადიჟებთ, ან ოფისში, ნუ სადაც დაპადიჟებთ, ხო, მან უნდა იცოდეს, რომ იქ იქნება ამ თემაზე ლაპარაკი და არა ის იქნება, რომ მხოლოდ ყავას დავლეთ ან პიცას მივიწვევთ ან რაღაც ასეთი, ხო? ასეთი მოკლე 2 წინადადებით, 2-3 წინადადებით შეგიძლიათ საგმისყურში ჩააყენოთ, თუ რას მოიცავს, რას მოიცავს თქვენი შეხვედრა, აი ამ დროდან ამ დრომდე, ვისთან ერთად იქნებით და რა თემებზე ისაუბრებთ. გამიგეთ? ეს როდესაც არის ყველაფერი წინასწარ გარკვეული და ადამიანი გისმენს, კი ბატონო, გეუბნება და რა თქმა უნდა არ იცვლება და მე ხვალ მაგ შეხვედრაზე მოვალ, აი თქვენ დარწმუნებულიყავით, რომ ეს შეხვედრა იქნება აუცილებლად, ასე ვთქვათ, მოგებული იქნება თქვენი შეხვედრა, თქვენს მიერ იქნება მოგებული. სხვა შემთხვევაში, როდესაც არ ეუბნებით, უბრალოდ ეუბნებით, მოდი შევხვდეთ საქმე მაგ, ანუ რაღაც ასეთი, ხო, ადამიანს აქვს თავისი მიზნები იმ შეხვედრასთან დაკავშირებით. მას უკვე აქვს ის, რომ მოდის თქვენთან შეხვედრაზე, ის უკვე თავისი მიზნებით მოდის. ის გეგმავს თქვენთან სასიამოვნო საღამოს, ყავას, პიცას, რაღაცა გემრიელ, ასე ვთქვათ, საჭოროო თემებს გეგმავს, ხო? ამიტომ აი ეს რომ არ შეიქმნას ასეთი ილუზია ადამიანმა, ხო? ამიტომ აუცილებელია, რომ მას უთხრა და საქმისკურში ჩააყენოთ, რასთან დაკავშირებით იქნება აი ეს შეხვედრა, რამდენხანს გაგრძელდება. Ну, ძალიან ოფიციალურ სახეცას მომისცემ, თუ ის არის თქვენი მეგობარი, ხო? ესეთი ოფიციალური სახეც ხანდახან ჩვენს მეგობრებს არ მოწონთ და უცებ ნუ შეიცვლებით, რომ გაუკვირდეს, რატომ იქცევით ასე, ხო? ბუნებრივად, როგორც იქცევით ხომ მასთან, ისე მოიქცეთ, უბრალოდ ის შეხვედრა კონკრეტულად გაწერილ სიტუაციაში აუხსენით, ხო, უგაცრავად. ხო. ამიტომ საერთოდ უნდა ვიცოდეთ აუცილებლად, რომ პირველივე ზარი, პირველივე კონტაქტი ადამიანთან, პირველივე სურვილი, რომ თქვენ დაპატიჟოთ თქვენი ახლობელი, ხო, პირველივე, ხო? აი ეს პირველივე ძალიან ბევრ რაღაცას წყვეტავს. ამიტომ სიფრთხილით გავაკეთოთ ეს, ამიტომ კონსულტაცია მივიღოთ სპონსორისაგან, ან კურატორისაგან, ან ასე შემდეგ, რომ თქვენ სწორი ნაბიჯები გააკეთოთ, მეგობრებო. კარგით, სწორი ნაბიჯები გააკეთოთ, ხო? ამის შემდეგ, ესე იგი, თუ კი ადამიანი შეხვედრისთვის ემზადება, მან იცის, რომ უნდა მოვიდეს და თან მას მასალაც აქვს ხელში, ხო? რახან მასალა უკვე გაგზავნეთ, აუცილებლად უნდა მოვიკითხოთ ამ მასალის ნახვის შემდეგ,
მისი ასე ვთქვათ გადაწყვეტილება კი არა აზრი ამ მასალის შესახებ. აუცილებლად თუ პირდებით რომ მე თქვენ მე შენ გამოგიგზავნებ მულს ან დაესწარი რამე პრეზენტაციას ან დაესწარი რაიმე ვებინარს, აი მაგალითად ქართულად პრეზენტაციები გვაქვს ხოლმე ყოველ 4 შაბათს მეგობრებო, ყოველ 4 შაბათს ვატარებ, თქვენ შეგიძლიათ ვთქვათ, აი 4 შაბათს თქვენ შეგიძლიათ დაესწროთ ამას და მე და თქვენ შევხვდებით, ხო? თუ კი თქვენ ამას პირდებით ადამიანს, რა თქმა უნდა, იმ წუთში ვასრულებთ იმას, რასაც პირდებით, ხო? შევპედით ბმულის გაგზავნას, უნდა გავაგზავნოთ მაშინათვე. შევპედით თქვათ რაღაც წერილის გაგზავნას, უნდა გავაგზავნოთ მაშინათვე. შევპედით რომ დაგირეკავთ, თქვათ წინა დღისი, წინა საღამოს დაგირეკავთ. რა თქმა უნდა, იმ წინა საღამოს უნდა ჩაწერილი ქონდეთ და არ დაგავიწყდეთ, შეგიძლიათ საათიც კი მიუთითოთ. საერთოდ ზოგადად იცით, აი ასეთ საქმიანობაში, როგორ ბიზნეს საქმიანობაში, როდესაც ჩვენ ვეხებით კლიენტებს. ყველაზე ეფექტური არის მუშაობა, როდესაც ძალიან დაკონკრეტებულია ყველაფერი შეხვედრასთან დაკავშირებით. კლიენტთან ყველაფერი უნდა დააკონკრეტოთ. გასაგებია, რომ ადამიანები რაღაცას ისმენენ, რაღაცას ვერ ისმენენ, მაგრამ თქვენ აუცილებლად დააკონკრეტოთ და რამდენჯერმე უნდა გაუმეოროთ. და აი ამ გამეორების შემთხვევაშიც, გაკვეთილებით კი არ უნდა გაუმეოროთ, უნდა დააზუსტოთ. შეთანხმებული შეხვედრაც კი. რომ ესე იგი ჩვენ მაგალითად ვამბობ, ხო? ესე იგი ჩვენ ხვდებით 4 შაბათს 3 საათზე ამ და ამ ადგილას, სწორად გავიგე? კი ბატონო, კარგით, მაშინ მე ამას ჩავიწერ. ესეც უნდა გააჟღროთ, რომ თქვენ ჩაიწერეთ. რომ უნდა შეეხმიანოთ, ეუბნებით, რომ მე თქვენ ხო შეგეხმიანებით წინა საღამოს და 7 საათის როდის გაწყობთ, 7 საათს მერე გაწყობთ, მაინც შეგეხმიანებით და დავაზუსტოთ, რა იცით რა ხდება, ხომ არ შეიცვალა რამე. იმდენი რამე იცვლება ყოველ წუთში და ყოველდღიურად მსოფლიოში, რომ გამორიცხული არ არის რაღაც ისეთი გამოაცხადონ, შეიძლება შეხვდეთ და არ შედგეს, ხო? ამიტომ ყველაფერის დაზუსტების მიზნით დღეს ყველა ასე ცხოვრობს, ასე მუშაობს სერიოზული ადამიანები, ვინც მითუმეტეს ბიზნესს აკეთებენ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, დაკონკრეტებული, დაზუსტებული ინფორმაცია კლიენტთან დაკავშირებით გეუბნებით, ხო? საერთოდ პარტნიორებთანაც ასე უნდა ვიმუშაოთ, ყველაფერი დაკონკრეტებული და დაზუსტებული არის საჭირო, ხო? კი ბატონო, ესე იგი ეს არის მეორე ნაბიჯი, როდესაც ჩვენ საკუთარ თავს ვაკონტროლებთ, რაღაც არ დაგვავიწყდეს, არ შეგვეშალოს, რაც შევკეთეთ ჩვენს კლიენტს, აუცილებლად გავაკეთოთ და გავაკეთოთ ასე ვთქვათ წინასწარი ზარი დაზუსტებული შეხვედრისათვის, ხო? და უკვე მესამე ნაბიჯი იქნება ის, რომ ადამიანი უნდა დათანხმდეს ან კითხვა-პასუხის რეჟიმში მოვიდეს, ან უკვე იქნება მას თავისი აზრი რაღაც განსაზღვრული, ასე ვთქვათ, იმ შეხვედრასთან დაკავშირებით. არის შეხვედრის შემდეგ პასუხი თემას რომ მოისმეს, თემასთან დაკავშირებით და არის პასუხი ზოგადი, რომ ამ თემასთან დაკავშირებით ან ვერ მოვიცალე, ან ვთქვათ რაღაც სხვა რაღაცა პრიორიტეტული და ასე შემდეგ. ყოველთვის ისოდეთ, რომ ეს არნიშნავს უარს. უარს არასოდეს არნიშნავს ის, როდესაც ადამიანი გეუბნება, რომ იმ მომენტში მას პრიორიტეტული აქვს ვთქვათ ბავშვი წაიყვანოს დასასვენებლად. მითუმეტეს ახლა არის ზაფხული, ხო? ან ოჯახთან ერთად წავიდეს სადმე. ნუ რაღაცა აქვს დაგეგმილი. მიუხედავად ამ პანდემიებისა და ასეთი არეული ეკონომიური ფინანსური სიტუაციების გამო, ადამიანებს ზაფხული მაინც დაგეგმილი აქვს. კარგად, ცუდად, სოფელში, თაში, ტყეში თუ სადაც არ უნდა იყოს, ყველგან რაღაცა აქვს დაგეგმილი, ხო? აქ უნდა იცოდეთ ერთი რაღაცა. ახლების საყურადღებოც ვამბობ და რა თქმა უნდა ძველებმაც მინდა გაიგოთ, რომ არ არსებობს ბარიერი ჩვენს საქმიანობაში. ყველაფერი შეიძლება ონლაინით. და თქვენ კარგად იცით, რომ მობილური ტელეფონები დღეს ისე არის მოწყობილი ყველა ადამიანისთვის, რა წერტილშიც არ უნდა იყოს, მითუმეტეს ახლა საზღვარგარეთ წასვლაზე და დასვენებაზე იშვიათად, რომ ვინმე დაგეგმა ამ ზაფხულს, უმრავლესობა საქართველოს ტერიტორიაზე ვინ ყოფებით და მობილური ტელეფონი ყველა წერტილში მუშაობს, მეგობრებო. თქვენ უნდა იცოდეთ, რომ პრობლემა, შეხვედრის პრობლემა, ინფორმაციის მიწოდების, ვიდეო მასალის მიწოდების არანაირი არ არსებობს, უბრალოდ ის ადამიანი ხო ვერ ხვდება თქვენ რას თავაზობთ, რა პირობებს თავაზობთ და ასე შემდეგ და ამიტომ უნდა აუცილებლად ეთანხმებით ყველა მის გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ მანეც უკვე გადაწყვეტავ თქვენოთ, რა იცოდა რომ თქვენ დაპატიჟებდით და სადმე გინდოდათ მასთან შეხვედრა, ხო, მაგრამ მეუბნებით, არ არის პრობლემა, ძალიან კარგი, კარგ დასვენებას გისურვებ და მე თქვენ დაგიკავშირდებით ამ დროს, ამ დროს, ამ დროს. მოგცემთ მასალებს, გაეცნობით და შემდეგ უკვე ჩვენ შეგვიძლია ონლაინით ისედაც და ასედაც ჩვენ ონლაინში ვმუშაობ. გამიგეთ? მოკლედ შეიძლება ითქვას, ზოგიჭირი მარგებელი არისო, ონლაინ სიტუაცია, რომელმაც ჩვენ საშუალება მოგცა, რომ ყველაფერი ონლაინში გადაგვეტანა და თუნდაც ის შეხვედრა,
რომელიც არის დებატს შეიძლება ადამიანს უნდოდეს, ის შეხვედრაც კი უფრო მეტ პროცენტში არიდება, არ ხდება, იმიტომ რომ ონლაინში ურთიერთობა ძალიან ბევრს შეუძლია და უნდა. და მაინც არიან ამ ონლაინში და ამდენ ნეგატიური ვიდეო მასალების გაგზავნას და ამდენ რაღაცის მოსმენას, ნამდვილად მე მითხრა ერთმა შემაახლობელმა, რომ იმდენად მსიამოვნებს, რომ აი ამ მასალებს რომ ხედავო შენს ფეისბუქზე და რომ აზიარებო და რომ მიგზავნიო, იმდენად სიამოვნებს, ვერ წარმოგიდგენია. იცი რატომ? იმიტომ რომ სადაც არ უნდა დააჭირო ფეისბუქზე, ყველგან არის ნეგატიური საშინელი ამბავი, ყველგან ამოდის ეს, არ ვიცი რატომ არის ხალხი ორიენტირებული ამ რაღაცა საინფორმაციო წყაროები, ამით პიარს აკეთებენ. მე მგონი რაც შეიძლება მწვავე და საშინელი ამბები გამოაცხადონ, ხო? ხალხს სიამოვნებს, მეგობრებო, და იცოდეთ, ადამიანებს სიამოვნებს ჩვენი თემები, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან პოზიტიურ თემებზე ვსაუბრობთ, ჩვენ ვსაუბრობთ ყვალინდელ დღეზე, ჩვენ ვსაუბრობთ ლამაზ ცხოვრებაზე, ეკოლოგიურ გარემოზე და ჩვენ ვსაუბრობთ ჩვენი მომავალი თაობის, ჩვენი შვილების მომავალ ცხოვრებაზე ვსაუბრობთ, უკვე რეალობაში ვაჩვენებთ საზოგადოებას, რას ვაკეთებთ ჩვენ ჩვენი შვილებისათვის და აქ საერთოდ არ არის აი ეს მწვავე და რაღაცა ნეგატიური საკითხები, რასაც დღეს პრესა და ტელევიზია აკეთებს. ასე რომ თქვენ ონლაინში თამამად შეგიძლიათ ლავირება გააკეთოთ თქვენს მეგობრებთან, ძალიან მეგობრებთან, ძალიან თამამად დამიჯერეთ, ძალიან თამამად შეგიძლიათ და ადამიანებს უხარიათ ხოლმე, მე რო რაღაცას გავაგზავნი, აი ამ ვიდეოებზე ხელის დაჭერა, გამიგეთ? და მიეცით ეს სიამოვნება თქვენს მეგობრებს, იქნება ძალიან კარგი, ხო? ეხლა გადავიდეთ იმ თემაზე, თუ რა შეიძლება ადამიანი, რომელიც არის საქმეში, ასე ვთქვათ, ბიზნესში, ჩვენს კომპანიაში, რა შეიძლება ჩამონათვალში, რა არის სპონსორისთვის აუცილებელი, რომ ახალ პარტნიორს მან მისცეს. ყველაზე მთავარი რაც არის, ახალ პარტნიორთან ერთად უნდა დაგეგმოთ სპონსორები, ვინც ბრძანდებით, აუცილებლად მიზნები ჩვენ პროექტთან დაკავშირებით. ყველა ადამიანი თავის მიზნებით მოდის ჩვენ ცხოვრებაში. თუ ახალია და არ ვიცნობით, გავიცნობთ და მივხვდებით ვინ არის და რა ადამიანია. მაგრამ ვინც არ უნდა იყოს, ის მოდის თავის მიზნებით. ჩვენ უნდა დავაკონკრეტოთ ჩვენთან დაკავშირებით მას რა მიზნები ექნება. შეიძლება არის მხოლოდ ინვესტორი, შეიძლება არის ადამიანი, რომელსაც აინტერესებს შემოსავლები და შეიძლება არის, ვისაც 100%-ით უნდა რომ ჩაერთოს და იმუშაოს, იმიტომ რომ სხვა პირობებთან შედარებით ჩვენი პირობები უფრო აწყობდეს, ხო? მაგრამ ხომ უნდა იცოდეს ეს როგორ ხდება და რანაირად? ამდენად გარკვევის მიზნით ბევრი ადამიანი გვიყურებს, გარედანაც გვიყურებენ მეგობრებო და შიგნიდანაც სამზარეულოში შემოდიან, აკეთებენ რეგისტრაციას იმისათვის, რომ შევხედონ ჩვენ რას ვაკეთებ და როგორ ვაკეთებ. არის თუ არა მათთვის მისაღები ეს პირობები, მოსწონ თუ არა ეს საქმიანობა, შეძლებენ თუ არა და ასე შემდეგ. აი ეს პროცესი ძალიან პროფესიონალურად უნდა გავიაროთ ჩვენ ახალ პარტნიორებთან ერთად, რათა მათ სწორი მიმართულება მივცეთ და სწორედ იცოდნენ, რომ შემდეგ გული არ დაწყდეთ, რომ რაღაცას ვერ ჩატვდნენ და ჩვენთან ერთად მუშაობა არ დაიწყეს, ხო? ამიტომ ეცადეთ, რომ ძალიან მაღალ დონეზე მიაწოდოთ ინფორმაცია. Ну, პირველი ეს არის ამ მიზნებთან დაკავშირებით ძალიან ბევრი შეგვიძლია ვიმუშაოთ და ვილაპარაკოთ. რაც ეხება მიზნებს, ისე მინდა ახლების გასაგონად თქვა, რომ ჩვენ მიზნებთან დაკავშირებული თემები გვაქვს ძალიან სერიოზული და ამ თემებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ახლებთანაც ვიმუშავებთ. შეიძლება ვიმუშაო პერსონალურად, შეიძლება ვიმუშაო ისე ონლაინ რეჟიმში ასეთი ტრენინგებით. შევხედოთ, როგორი იქნება, ასე ვთქვათ, სიტუაცია ქვეყანაში. რიში საშუალება მოგვეცემა საერთოდ ტრენინგებთან დაკავშირებით, მინდა გითხრათ, რომ მე პირადად უშუალო კონტაქტს ვირჩევ პარტნიორებთან, რომ ვიმუშაო, როგორც კი მომეცემა ამის საშუალება, ალბათ აუცილებლად დავიწყებ ამ ტრენინგების ჩატარებას, ხო? ამიტომ მიზნებთან დაკავშირებით სერიოზული თემები გვაქვს. ჩვენ ამას ყველაფერს გასწავლით, არაჩქარდეთ, ამას ყველაფერს მოვასწრებთ და გავაკეთებთ, ხო? შემდეგ პიროვნებები, რომლებიც გადაწყვეტილებას ღებულობენ, რომ თავის გარდა კიდე სხვასაც გააგებინონ ამ პროექტის შესახებ და გააგებინონ, რომ ძალიან საინტერესოა ინვესტიციები ასეთ ინოვაციურ პროექტებში, მათ ჭირდებათ სანაცნობო, რომელსაც სწორად და კომპეტენტურად მოიწვევენ, ხო, ჩვენთან. აი წერმან მე ვახსენე და ამდენი ხანი მაღაზიებს საუბრობდი, უცებ გაგახსენდება შენი ახლობელი, რომ გინდა გააგებინო შენი გადაწყვეტილების შესახებ. არსებობს მეორე მეთოდი. სპეციალურად შევქმნათ ისეთი ნაცნობთა სია, რომლიდანაც ჩვენ გავაკეთებთ არჩევანს, ვის შეიძლება რომ ეს ამბავი გავაგებინოთ. აი ეს
რაც შეეხება კონკრეტულად მასონთა სიას, ძალიან პროფესიონალურად შეიძლება რომ გააკეთოთ თქვენ სპონსორთან ერთად. რომ ზუსტად ის არჩევანი გააკეთოთ პირველ რიგში, ვისთან შეიძლება დაკონტაქტება და შეთავაზება ამ წინადადებების და როგორ, ხო? ვინ არიან ეს ადამიანები? როგორ შეიძლება მათთან მიდგომა, დიდი ხნის ნაცნობები არიან თუ ძველი ნაცნობები თუ ასე შემდეგ თუ ახალი ნაცნობები, ყველას უნდა თავისებური მიდგომა, თავისებური ზარი, ეს არის სულ ინდივიდუალური, აი ეს კი, აი ეს ნაბიჯი, მეორე ნაბიჯი, ნამდვილად სპონსორთან ერთად უნდა გააკეთოთ, ან იმ პროფესიონალურ ლიდერთა საბჭოს რომელიმე წევრთან ერთად, თქვენი თხოვნით გადაცნობთ ყველას, ხო? როგორ იმუშაოთ მოკლედ ასე ვთქვათ, სიასთან დაკავშირებით, ხო? რაც შეეხება დროის დაგეგმარებას, მესამე არის დროის დაგეგმარება, ეს აუცილებლად დროის დაგეგმარება ეხება ახალ პარტნიორს. რა თქმა უნდა, დრო უნდა დაგეგმო კლიენტთან შეხვედრის, მაგრამ აქ არის ლაპარაკი ახალ პარტნიორთან დროის დაგეგმარებას. იცით, აქ არის ერთი საიდუმლოება დროის დაგეგმარებაში, რომ თუ ახალი პარტნიორი შენთან ერთად რომ გეგმავ დროს და ეჩქარება, რომ ხშირად შეხვდეთ, დღესვე შეხვდეთ, ხვალვე შეხვდეთ, აქ არ არის ლაპარაკი, რომ დღეში 10-ჯერ უნდა შეხვდეთ, მაგრამ შეხვედრის დროს არც არ გარბის და არ ეჩქარება, იმიტომ რომ უნდა რომ საფუძვლიანად, ასე ვთქვათ, ჭალებში კეთილად გამოიყენოს თქვენი ნება, რომ თქვენ მასთან მუშაობთ და მაქსიმალური მიიღოს თქვენგან. ასეთ პარტნიორს ეტყობა, რომ მას ნამდვილად უნდა მუშაობა, მაგრამ ზოგი პარტნიორი ამბობს, რომ მას მუშაობა უნდა აინტერესებს, მაგრამ აი ეს დაგეგმილი დრო, რასაც თქვენ მასთან ერთად დაგეგმავთ, იგეგმება ერთი კვირის მერე, 10 დღის მერე, ესე იგი ყველა სხვა საქმეების მოლევას ფიქრობენ და მხოლოდ შემდეგ უნდათ რომ ეს საქმე თქვენთან ერთად გაიარონ და აქვე ჩანს რომ ამ ადამიანს არც თუ ისე სერიოზული დამოკიდებულება აქვს. ნახეთ, ერთი პატარა საკითხი. მოდი დავგეგმოთ დრო, რა დროში ვიმუშავებთ. კვირაში რამდენჯერ აუცილებლად ეკითხებით თქვენს ახალ პარტნიორს, კვირაში რამდენჯერ უნდა თქვენთან შეხვედრა. თუ ის ამბობს, რომ მინდა, ვთქვათ, 4-ჯერ ან დღე გამოშვებით, რომ შევხვდეთ, ან კონკრეტულ დროებს და დღეებს გეუბნებათ, თუ ის არის ძალიან კონკრეტული ამაში, ესე იგი სერიოზული განწყობით არის და მუშაობს, უნდა სერიოზულად იმუშაოს თავის თავზე და თქვენთან, და თუ ის ამბობს, რომ იცით რა, მე აი საქმე უნდა მოვილიო, იქ მე სამსახური მაქვს, იქ მე ბავშვი მაქვს, ეს ამაქვს, ეს ამაქვს და აი აქედან მორჩენილ დროს გეუბნებათ, რომ აი ამ დროში მე თქვენთან მოვალ, აქ უკვე ეტყობა, რომ მისი პრიორიტეტი იმ წუთში ეს ბიზნესი არ არის, თუმცა უნდა. უნდა, იმიტომ რომ აქ არის შემოსავალი, აქ არის მარკეტინგი, აქ არის ძალიან კარგი ანაზღაურება და ფიქრობს, რომ ეს არ დაკარგოს. მაგრამ მაინც პრიორიტეტების რიცხვში სხვა ადგილზეა, არ არის პირველ ადგილზე. გამიგეთ? აი, სულ ელემენტარული ურთიერთობიდან გამოჩნდება, თუ როგორი დამოკიდებულებით იწყებს პარტნიორი მუშაობას, ხო? და შემდეგ უკვე, როდესაც შეხვდებით ახალ პარტნიორს და უკვე იცით მასთან რამდენი ენერგია და დრო უნდა დახარჯოთ, თქვენ უკვე გეცოდინებათ ეს სპონსორებს, რომელსაც ამდენი ტრენინგები გაიარეთ და ნამდვილად ვიცი, რომ თქვენ ეს არ შეგეშლებათ, აქ უკვე უნდა ასწავლოთ შეხვედრების დაგეგმვა ახალ კლიენტებთან დაკავშირებით. როგორ უნდა მოარჩიოს კლიენტი, როგორ უნდა ნახოს სანაცნობო სია, როგორ უნდა გააკეთოს, შემდეგ როგორ უნდა დაბადეშოს და თქვენთან უნდა მოიყვანოს, იმიტომ რომ ის არის ახალი და მისი პრეზენტაცია არ იქნება კომპეტენტური. თუ მაინც და მაინც არიან პიროვნებები, რომელსაც არ უნდა სპონსორების ჩარევა ამ საქმეში და მიაჩნიათ, რომ მან ბევრი იციან და უნდათ, რომ თვითონ გააკეთონ, ერთადერთი რისი საშუალებაც გავდა, ასე ვთქვათ, ჭალებში უფლება გაქვთ, რომ არ გაგიფუჭდეთ საქმე, იქნება ძალიან კარგი, არა თქვენი ჩატარებული პრეზენტაცია ახლებზე ვიძახი, არამედ გაგზავნილი ვიდეო მასალები, რის მიხედვითაც ეს ადამიანები, თქვენი ნაცნობები, ზოგად ინფორმაციას მიიღებენ ჩვენ პროექტთან დაკავშირებით, ხო? თუ კი მოყავს მას სტუმარი, თქვენთან რა თქმა უნდა იგეგმება პრეზენტაცია, არის სტაბილური პრეზენტაციები ონლაინ, ჯერჯერობით ისი არ არის დარბაზებში, არ არის ჯერდაშუებული, მაგრამ ამ პრეზენტაციაზე შეგიძლიათ დაასწროთ თქვენი სტუმრები, ხო? და შემდეგ უკვე იწყება პრეზენტაციის მოსმენის მერე ინფორმაციის მიღების შემდეგ, თქვენ უკვე დაგეგმეთ თქვენს ახალ პარტნიორთან დრო, ყოველ მეორე დღეს თუ კვირაში, ორჯერ თუ კვირაში ერთხელ, ამას მნიშვნელობა არ აქვს, ეს ყველაფერი არის ყველა ინდივიდუალურია და უკვე ასწავლეთ როგორ უნდა დაბადეშოს და რას ვაკეთებთ ჩვენ, როგორ ვაქცევთ ყურადღებას ჩვენ ახალ პარტნიორს. აი აქ უკვე სპონსორის როლია, მეგობრებო, ეს არის ამოცანა სპონსორის, როგორ გადაწყიტოს, რამდენი ჩადოს დრო, რამდენი ჩადოს ენერგია აი ამ ახალ პარტნიორში,
რა დოზით ასწავლოს, რა დოზით დააპატიჟებინოს სტუმრები და ასე შემდეგ. აი აქ უკვე თქვენ კონკრეტულად სპონსორებზე მაქვს საუბარი, უნდა მიიღოთ გადაწყვეტილება, როგორი მუშაობთ თქვენს ახალ პარტნიორთან. თუ შეატყობთ, რომ ის ძალიან აქტიურია და სწრაფად ასრულებს თქვენ დავალებებს, უფრო მოუმატებთ მასთან სიხშირეს ურთიერთობისას და დავალებების, თუ ასე არ არის, რა თქმა უნდა მის ტემპებზე მოვერგოთ. არაფრით არ შეიძლება, რომ ადამიანს ყოველას აქვს თავის ტემპები. აქვე მინდა ცოტა გავჩერდები იმაზე, რომ მინდა ახალ პარტნიორებს გავაცნო ჩვენი თემები, რისი შესწავლა შეგიძლიათ თქვენ ჩვენთან, როდესაც იწყებთ აი ესეთ ურთიერთობებს, ხო, ბიზნეს ურთიერთობებს ჩვენთან, ხო? აი მაგალითად, მიზნებთან დაკავშირებით თქვენ შეგიძლიათ ისწავლოთ ტრენინგები, ჩვენი ტრენინგებიდან ბიზნესკენ მიმავალი გზების განსაზღვრა, რა გზას ადგეხართ და რა გზას ირჩევთ, სადგინდათ მიხვიდეთ თქვენ მიზანთან დაკავშირებით, როგორ უნდა შექმნა ისეთი გარემო, რომ შენს მიზანს მიაღწიო და რა გარემოში გინდა რომ იმუშაო, რომ გაიგოთ თქვენი ახლობლის, ვისაც ეპატეჟებით, მისი პოტენციალი როგორ უნდა გააკეთოთ ეს ხომ და პირველში საკუთარი პოტენციალის კვლევის მეთოდებს ვასწავლით ჩვენ, როგორ უნდა გაარკვიოთ ეს ხომ და რა უნდა ვიცოდეთ კლიენტების შესახებ, როდესაც ჩვენ მუშაობთ კლიენტების ან კოლეგების შესახებ, როდესაც ჩვენ მასთან მუშაობთ. რა არის, რისი ცოდნა არის საჭირო? აი ნახეთ, აქ თუნდაც სპონსორმა უკვე უნდა განსაზღვროს, უკვე უნდა იცოდეს თავის პარტნიორთან, რომელთანაც ახალთან მუშაობას იწყებს, ის რა პოტენციალის ადამიანია, რა კატეგორიას მიეკუთვნება, რა სტილის ადამიანია, რა უნდა მას, მისი მიზნებიდან გამომდინარე, რა დროში უნდა რომ ეს გააკეთოს, ყველაფერს აკონკრეტებთ მასთან ერთად და უკვე გაქვს გაწერილი გეგმა, მე მაქ ლაპარაკი სპონსორსა და პარტნიორ შორის, როგორ ურთიერთობაში უნდა იყვნენ და ზუსტად ეცოდინება სპონსორს, ვინ არის ეს ადამიანი. კი, შეიძლება იყოს თქვენი მეგობარი, მაგრამ არ შეხვედრით ზრუნებაში. მეგობრებს ჩვენ ვიცნობთ სულ სხვა მხრიდან, მეგობრებო. და როდესაც ისინი ბიზნეს პარტნიორები ხდებიან ჩვენ, ისინი შეიძლება საერთოდ სულ სხვა ადამიანები აღმოჩნდნენ. ცუდები კი არა, კარგები არიან, მაგრამ ის ადამიანები რა კატეგორიას წარმოადგენენ და რა არის მათ გარშემო, ბიზნესის სფეროს გარშემო, რა გადაწყვეტილებას მიიღებენ და როგორ დაიწყებენ მართლა სამ ყველაფრის, ამ პროცესების, ეს თქვენ უნდა წინასწარ იცოდეთ. აი იმ გამოცდილებით, რაც ჩვენ გავიარეთ, რაც ოდნავ ჩვენ მივიღეთ, რა ტრენინგებზე ჩვენ ვიყავით და ასე შემდეგ, აქედან გამომდინარე უნდა ვისარგებლოთ ჩვენი ცოდნით და გამოვარკვიოთ, ვინ არის ეს ჩვენი პარტნიორი. აქ როგორც კი დაგეგმავთ, თუ ვინ არის, რა კატეგორია, რა ტიპის ადამიანია, რას მიეკუთვნება, რა პოტენციალი აქვს, რა პრიორიტეტები აქვს ჩვენს საქმიანობასთან დაკავშირებით, ეს ყველაზე მთავარია, ხო? აი აქედან გამომდინარე უკვე ვიცით, რას უკეთებთ ამ ადამიანთან და ძალიან არ დაიგლებით, ნერვები არ აღეშლება, ძალიან მარტივად მშვიდად შეგიძლიათ გააკეთოთ თქვენი საქმე ამ პარტნიორთან დაკავშირებით, ხო? ამას ქვია ზუსტად აი ეს მეექვსე, რომელსაც მიყოლების გეგმას ადგენთ, როგორ უნდა მიყვეთ თქვენს პარტნიორს, როგორ მიაქციოთ ყურადღება და პროფესიონალურად მიუდგეთ მასთან ურთიერთობას. სრულიადაც რომ ის თქვენი ბიძაშვილი იყოს, ამას მნიშვნელობა არ აქვს. პირიქით, იმ ბიძაშვილებს, ოჯახის წევრებს, ახლობლებს და მეგობრებს და დაქალებს ჭირდებათ უფრო მეტი ყურადღება და უფრო მეტი, ასე ვთქვათ, ჩვენება იმისა, რომ თქვენ პროფესიონალი ხართ, რომ დაგიჯეროთ და ბიზნესი სწორად აწარმოებინოთ, იმიტომ რომ იმან ჯერ ეს არ იცის, ხო? და შემდეგ აი ამ ურთიერთობაში, როცა თქვენ უკვე გადაწყვეტთ მასთან ურთიერთობას და უკვე გაწერილი გაქვთ კონკრეტული გეგმები და ნაბიჯები, აი ამ ურთიერთობაში ძალიან ხშირად მათ უჩნდებათ ხოლმე კითხვები, ეჭვები და ათასი რაღაცები და აი ამას ქვია ზუსტად ის ხელის მიყოლება და ყურადღება პარტნიორის მიმართ. ეს არის აბსოლუტურად ბუნებრივი, მეგობრებო, როდესაც ადამიანს ინვესტიციების მერეც კი აქვს ხოლმე უამრავი კითხვები, მე რა რო ინვესტიცია გააკეთა. აი მუშაობასთან დაკავშირებით, პარტნიორობასთან დაკავშირებით, შემოსავალთან დაკავშირებით, სულ არის ეს კითხვები. 5 წელია პარტნიორები არიან კომპანიის, მაგრამ დღემდე არის უამრავი კითხვები. ადამიანები არიან და რა თქმა უნდა კითხვები უნდა დასვან, ხო? მითუმეტეს ჩვენი აქციები ჯერ ბირჟაზე არ არის და უამრავი კითხვა არსებობს, რომლის მიხედვითაც საზღვრავთ შემდეგ ამ ადამიანთან ურთიერთობას და თვითონაც ასე იქცევია, ხო? ასე რომ მე ცოტა მიზნებზე ვისაუბრე წეღან და აღარ გავჩერდები მიზნებთან დაკავშირებით, მოდი წავიდეთ ცოტა წინ, ხო?
ხო, ეხლა რაც შეეხება აი ამ ურთიერთობაში, ერთი არის რომ ჩვენ განსაზღვროთ რა ადამიანთან გვაქვს საქმე და თუკი ჩვენ აღმოვაჩინეთ და გავაკეთეთ დასკვნა რომ ამ ადამიანთან მუშაობა შეიძლება, მასაც უნდა ეს უკვე მისი გადაწყვეტილება რომ იმუშაოს პროექტში და აქ არის უკვე სერვისულ პარტნიორზე ლაპარაკი, აქ უკვე რა თქმა უნდა კონკრეტულად უნდა გავაწერინოთ რა არის მოკლევადიანი მიზნები მისი და რა არის გრძელვადიანი მისი მიზნები. ეს არის აუცილებელი, იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც მოდის და გეუბნება, რომ აი ამ ერთ კვირაში, აი ამ ერთ თვეში, აი ამ ერთ წელიწადში მე მინდა მივახციო ამას, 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 ამას და თქვენ ამაზე თანხმდებით, რა დოზით, რანაირად მოეხმარებით მას, იმას ამის იმედი აქვს იმ ახალ ადამიანს. ამიტომ მისი ასე ვთქვათ გაწმილება იმაში, რომ თქვენ მას არ ეხმარებით და მას არ აქვს ეს დამხმარე გარემო თქვენი სახით, რომ ის ცოტა წინ წავიდეს და მიაღწიოს თავის მიზანს, ეს ძალიან ცუდია. ამიტომ თავიდანვე საზღვრავთ ყველა დეტალს, ყველა დეტალს სწორედ იქვე აკეთებთ გეგმას და იმ ადამიანმა უნდა იცოდეს, რომ კვირაში ერთხელ შეგხვდებათ თუ როცა შეგხვდებათ თუ ყოველდღე შეგხვდებათ, მას უმანუნდა იცოდეს, რას მიიღებს ამ შეხვედრიდან, რომ ის კმაყოფილი დარჩეს და ყველა შეხვედრის შემდეგ როდესაც მამიცის რა უნდა მიიღოს ამ შეხვედრიდან, ყველა შეხვედრის მერე კმაყოფილი ბრუნდება სახლში და მისი აზრები არის სულ პოზიტიური, არანაირად ნეგატიური ის არ არის და აი სწორედ მაშინ პოზიტიურ გარემოში მოხვედრილ ახალ ადამიანს უკვე სურვილი უჩნდება სახლში რომ მიდის, რომ ხვალინდელ დღეზეც იფიქროს, ხვალ რა გააკეთოს, ზეგ რა გააკეთოს და ასე შემდეგ. თუ იქ ოდნავ შეამჩნია რომ მას ყურადღება მოაკლდა, ვერ მოიცალა მისთვის სპონსორმა, შეპირდნენ და არ გაუკეთეს, შეპირდნენ და არ გაუგზავნეს, შეპირდნენ და არ მისცეს ის რისიც ოდნავს მას უნდოდა რომ მიიღო, გამიგეთ, აქ უკვე ნელა-ნელა ნელდება მისი სურვილი სერიოზული მუშაობისა, ხო? აქ არის ყველაფერი გაწერილი ერთ კვირაში რომ უნდა გავაკეთოთ ადამიანთან, ერთ თვეში, ორ თვეში, ერთ წელიწადში, მაგრამ მე ამას ახლა ამ სლაიდის მიხედვით არ დავისახელებ, იმიტომ რომ მე მიმაჩნია რომ ეს არის ინდივიდუალური და გააჩნია ადამიანს რა გადაწყვეტილებებით მოდის, ხო? ეხლა ყველაზე მთავარი რაც არის, აი სწორედ იმ ინვესტიციების მოზიდვაზე საუბრობდით, ადამიანები, რომლებიც ჩვენთან მოდიან, კი უნდათ რომ ბიზნესიც აწარმოონ ჩვენ კომპანიაში და წინსვლა ქონდეთ, მაგრამ რატომღაც ხშირად ხდება ხოლმე, რომ მოზიდულია ინვესტიციები, ადამიანები, რომლებიც შემოდიან ამ სისტემაში, ხო? რატომღაც მხოლოდ აქციონერებად რჩებიან? აი რატომ არის ასე? აი როდესაც თქვენ დაიწყებთ მუშაობას დაპატიჟებაზე და როდესაც თქვენ დაიწყებთ მუშაობას შეხვედრებისთვის და თუნდაც თქვენმა სპონსორმა უნდა იცოდეს თქვენ რა გინდათ, თუ თქვენ გინდათ რომ შექმნათ თქვენი პერსონალური ჯგუფი, თქვენი გუნდი, რომელთან ერთადაც ბიზნესს აწარმოებთ და გააკეთებთ, ესე იგი მთელი აქცენტები ამ პრეზენტაციებზე უნდა იყოს იმაზე, რომ ადამიანები როდესაც თქვენთან მოვლენ, თქვენი ახლობლები, მათ უნდა შესთავაზოთ გუნდის წევრობა. იცით, ჩემი ცხოვრების გამოცდილებიდან გეტყვით და მე ვფიქრობ, რომ არ ვცდები. როდესაც ადამიანს თავაზობთ, პირდაპირ გახსნილად ეუბნებით, რომ მე იცით რატომ მოგიწვიეთ, რომ მე მინდა, რომ თქვენ ჩემი გუნდის წევრი გახდეთ და ჩვენ ერთად ვაწარმოოთ ეს საქმე. გამიგეთ? თუ თქვენ სურვილი გაქვთ და მართლა ფიქრობთ ამას ადამიანზე, უთხარით გულწრფელად. თვით გულწრფელობა ძალიან დიდ როლს თამაშობს. და ადამიანებს სიამოვნებთ, როდესაც მას ამას ეუბნებით. ესე იგი, იმ ყველა დანარჩენ შორის თქვენ ხომ ის ამოარჩიეთ და თქვენ ხომ შესთავაზეთ, რომ ის გახდეთ თქვენი გუნდის წევრი. გამიგეთ და მოდით ერთად ვაკეთოთ ეს საქმე. არ არის დასამალი, რომ ახალი მოსული ხართ. შეგძლიათ უთხრათ, რომ მე ხარ დავიწყე და გადავწყვიტე, რომ შექმნა ჩემი ოცნების გუნდი და ამ გუნდთან ერთად მე აი ეს პროექტი უნდა განავითარო, მე ეს პროექტი უნდა მივიყვანო ბოლომდე, მე ეს გზები უნდა ვაშენო საქართველოში, მინდა შევეხო ყველა სახელმწიფო ორგანოს, ვისაც ეს ეკუთვნის, ეკონომიკის სამინისტროს, რაღაცას, ვიღაცას, მინდა შევეხო მსხვილ ინვესტორებს, რომ ეს საქმე მივიყვანოთ ბოლომდე. მე მინდა ჩემი შვილებში შექმნა ძალიან ბედნიერი და ლამაზი ცხოვრება, ეს ამ პროექტის მეშვეობით, ხო? ეკოლოგიაზე ვიზრუნო. თქვენ რამდენი რამე გაქვთ შესათავაზებელი თქვენი მეგობრებისათვის, იმისათვის რომ ისინი თქვენი გუნდის წევრები გახდნენ. თქვენ როგორ ფიქრობთ, ადამიანებს ასეთი გუნდის წევრობა არ ენდომება? გუნდი, რომელიც მუშაობს ასეთ უნიკალურ საკითხებზე, არ ენდომება ამ გუნდის წევრობა? რა თქმა უნდა ენდომება, რა გეტყვით, რომ არაიცი რა, მე ახლა მაგ გუნდისთვის არამცალია შენ გუნდში, რომ ასეთ გლობალურ თემებზე ვიფიქრო, ეკოლოგიაზე, მომავალზე, შვილების მომავალზე, მაგისთვის არამცალია უნდა წავიდე და რაღაცა ფული ვაკეთო, თქვათ რაიმე სხვა პროდუქტით ან რაღაცით, ნუ არ ვიცი.
ხო? ან ვივაჭრო, ან რაღაცა სხვა რამე ვაკეთო. ასეთ საკითხებში გაერთიანება, ეს არის იცით როგორი მიზნები, ადამიანები, როდესაც გლობალურ დიდ მიზნებზე ლაპარაკობენ, ხალხს, ადამიანებს მოსწონთ ასეთი მიზნები. ეს რაღაც ისეთი მიზნებია, რომელიც საზოგადოებას აერთიანებს. არა მარტო საზოგადოებას აერთიანებს, არა მარტო გუნდს ქმნის, არამედ მთელი მსოფლიოს ხალხები გაერთიანა, თუნდაც აგერ სამი თვიცი სიტუაციამ, რაც ჩვენს ქვეყანაში მოხდა და ყველამ დაინახა ეს. რამდენი ადამიანი თითქოს, აი თქვენ თუ იგრძენით პლანეტაზე საზოგადოება გაერთიანდა, იცით? რაღაცა საერთო ბიზნეს გარშემო, თუნდაც მინიმუმ ეკოლოგიური გარემოს გამოსწორების გარშემო გაერთიანდა ხალხი. აი თქვენ წარმოიდგინეთ, ადამიანი დაპატიჟეთ, ხო? და ეუბნები გულწრფელად, მეგობარია თუ ვინც არის შენი. ეუბნები გულწრფელად, იცი რა? მე გადავწყვიტე, რომ შევქმნა ესეთი გუნდი, რომელიც ამ საკითხებზე იმუშავებს. ამ საკითხებზე იმუშავებს. ფინანსურ მხარდაჭერას გაუკეთებთ. ეკოლოგიურ გარემოზე ვიზრუნებთ. მშენებლობის საკითხებზე ვიმუშავებთ, სანაცვლოებს მოძებნით, სამთავრობო კავშირებს მოძებნით, ბიზნეს სფეროებს შევეხებით, ინვესტიციებს მოვიზიდავთ. პლუს ვიხდის კომპანია ამ ყველაფერში, ხო? აი ეს არის ისეთი თემები, მეგობრებო, რომელიც ძალიან ბევრს აღელვებს. და აი ესეთი ადამიანები თქვენთან გაერთიანდებიან. პირდაპირ უთხარი თქვენ მოწვეულ სტუმარს. მე მინდა, რომ გახდე შემი გუნდის წევრი. ჯერ ერთი თქვენი იმიჯი გემატებად, საკუთარ თავს რეკლამას უგეთებ. ფაქტიურად ასე გამოდის. ესე იგი, რახან ამბობ, რომ მე ჩემი გუნდის წევრი მინდა გახდე, ეს ნიშნავს, რომ შენ გუნდი უკვე გყავს, თუმცა შეიძლება ერთი ადამიანიც არ გყავდეს. დააკვირდით, როგორ ლაპარაკობთ და როგორ ეუბნებით. მოკლედ, ეს ძალიან ღრმა თემა არის, მინდა გითხრათ, და ძალიან საინტერესოა, ძალიან მნიშვნელოვანი თითოეული ადამიანისთვის და არ ამგონია, რომ იყვნენ ადამიანები, ვინც თქვას, რომ იცი რა, მე ეს არ მინდა, არც შენი გუნდის წევრობა არ მინდა, არც ეკოლოგიაზე ფიქრი, არც ჩვენი შვილების მომავალზე ფიქრი, არაფერი არ მაინტერესებს. ასეთ პასუხს არავინ არ მოგცემთ. შეიძლება ადამიანი ინვესტორი არ გახდეს, და აქ არ არის ლაპარაკი, რომ 100-დან 100-ვე ინვესტორი უნდა გახდეს, მაგრამ ასეთ პასუხს ნამდვილად არავინ არ მოგცემთ თქვენ. და თქვენ იქნებით მაინც გამარჯვებული იმ თემიდან გამოყვანთ, იმ შეხვედრიდან გამოყვანთ გამარჯვებული, იმიტომ რომ თქვენ გააკეთეთ სერიოზული შეთავაზება, წინადადება ისეთ საკითხებზე, რომელზეც დღეს მთელი მსოფლიო მსჯელობს. და თუ მან ეს არჩევანი ვერ გააკეთა იმ წუთში თუ არა, დაფიქრდება მინიმუმ ამაზე. და მინიმუმ, ყველაზე მინიმუმ, რაც შეიძლება მან გააკეთოს, უდიდეს პატივისცემას მოიპოვებთ აი ესეთი ნაცნობის თვალში. და ეს არ არის ცოტა. ხო? ხო, აი ესაც შეიძლება. ასე ვთქვათ, პერსონალურად ადამიანს რა შეგიძლიათ უთხრათ, ნუ ეს ჩემგან, ჩემი გამოცდილებიდან გეუბნებით, ხო? და თუ კი ადამიანი გადაწყვიტავს, რომ იმუშაოს და უკვე დააპატიჟოს სტუმრები და ასე შემდეგ, თქვენ მასთან ერთად იმუშავებთ ნაცნობთა სიაზე, რომლითაც ასე ვთქვათ, საშუალებას მისცემთ, რომ მიეხმაროთ იმ ნაცნობთა სიაში, რატო აკეთებინეთ ამ სიას, რომ მიეხმაროთ, გაერკვიოთ, ვინ არიან მისი გარემოცვის წევრები, ვინ არიან მისი მეგობრები, თანამშრომლები, რომ თქვენ სწორი ნაბიჯები გადაადგენდეთ, ხო? ამაში მოეხმარება, მოგეხმარება სხვადასხვა ინსტრუმენტები, რომელიც ჩვენ სამუშაოში შედის, იგივე სავიზიტო ბარათები და ასე შემდეგ, მაგრამ აი დღესდღეობით მაგალითად ონლაინ სავიზიტო ბარათიც არსებობს, რომელიც შეგიძლია ადამიანს გაუგზავნო, ხო? და ამას თუ გაუყვებით და სწორ ნაბიჯებს გადავადგავთ, აუცილებლად მე ვარ წარმატებამდე, აუცილებლად, ხო? აი ხო, მაგალითად გამოცდილებით არის ესეც ნაკარნახევი, ასე ვთქვათ, და რეკომენდაციას გვაძლევენ, რომ ყველაზე კარგი სტარტი არის საკუთარი ოჯახის წევრებიდან დაიწყოთ, ხო? აი იცით რა არის, როდესაც ინვესტორი ხდება ადამიანი და მან გადაწყვეტილება უკვე მიიღო, არა წინასწარ მიდის და ეკითხება, გავაკეთო ის თუ არ გავაკეთო, თუ თქვენ მოგწონთ აუცილებლად უნდა გააკეთოთ, ხო? ინვესტიციაზეა საუბარი. მაგრამ როდესაც გააკეთებ, მე მივიხარ ოჯახში და სულ გინდა, რომ აი ეს ამაყად ყველას უთხრა შენ ოჯახის წევრებს, რომ შენ ეს ნაბიჯები გადადგი. ხომ ასეა? ფაქტურად აქ იწყება შენი სტარტი, როდესაც ოჯახის წევრებს უხსნი, შენ რა ნაბიჯი გააკეთე. თანაც მეორე რო ავიღოთ, მინიმუმ 2-3 ოჯახის წევრი თუ ყავთ, ძალიან დიდ გამოცდილებას ღებულობთ. შეიძლება ვინმეს მოეწონოს, ვინმეს არ მოეწონოს, არც ეს არის პრობლემა და არც ამის არ უნდა შეგეჩინდეთ. ამას უყურეთ როგორ ისეთ, როგორ გამოცდილებას. აი მაგალითად, რომელიმე 20 წევრი შეგეკამათა, თუნდაც ავიღოთ მეუღლე და გითხრა, რატომ გააკეთე ეს? ან რატომ უნდა გააკეთო, ან რატომ უნდა დახარჯვა მასში ფული? ნუ არის მისმას ეს საკითხი, ისე როგორც თქვენ გესმით, ხო? აი ამ ადამიანებს მეუღლე იქნება ეს თუ დედამთილი თუ შვილი თუ ვინც არ უნდა იყოს, უნდა უყუროთ როგორც გამოცდილებას. წარმოიდგინეთ, რომ ვიღაცა უცხოს ეთქვა თქვენთვის ეს სიტყვები, რამდენად შეიძლება გწყენოდათ, უცხოს
კი არა, სხვა ნაცნობს, არა ოჯახის წევრს. ოჯახის წევრისგან ისე ძალიან არ გეწყინებათ და მასზე შეგიძლიათ, რა თქმა უნდა, ჭალებში ესეც შეგიძლიათ ივარჯიშოთ ძალიან კარგად. როგორ კითხვას დაუსმინოთ და რა მოდის იქიდან, რა შედევება მოდის თქვა ოჯახის წევრიდან, შენ რას პასუხობ აქ? ამ პასუხს როგორ ეხმიანება შენი ოჯახის წევრი? მოდით და ასე გააკეთეთ, ხო? ყველაზე კარგი სტარტი არის სწორედ ეს, როდესაც ადამიანი ოჯახის წევრებით იწყებს ურთიერთობებს ამ საქმეში და ის ნელა-ნელა სწავლობს. მე შეგვიძლია ბიზაშვილზე, ახლობელზე, ძალიან ახლო ადამიანზე, ან ისეთ ადამიანებთან გააკეთოთ კონტაქტები, რომლებიც დიდ მნიშვნელობას თქვენ ცხოვრებაში არ წარმოადგენენ და სულ რომ ასე ვთქვათ, უარი გითხათ და გაეცინოთ რაღაც რაღაცეებზე, არ გეწყინებათ. გამიგეთ? ასე რომ აი შეგიძლიათ ესეც გამოიყენოთ, აი ეს ვარიანტი, ხო? Ну, რა თქმა უნდა, ახლა დროის დაგეგმარებასთან დაკავშირებით გასაგებია, რომ ჩვენს საქმიანობაში დრო აუცილებლად უნდა დავგეგმოთ და არის ძალიან საინტერესო ასეთი Google-ის ცხრილი მოცემულობა, გვთავაზობს კომპანია, როგორ შევავსოთ ეს ცხრილი, როგორ უნდა შევავსოთ და როგორ უნდა დავწმუნდეთ თუ რამდენი დრო გვაქვს ჩვენ. ამის შევსების შემდეგ, მეგობრებო, დავწმუნდებით რამდენად ბევრი გვაქვს დრო, ან თუ რამდენად ცოტა გვაქვს დრო. აი საათობრივად უნდა ჩაწეროთ აქ მაგალითად 10 საათზე დავგეგმე ზარი უნდა განახორციელო მეგობართან. 10-დან 11-მდე არის 1 საათი. 1 ზარს უნდა მეგობრებო 3-დან 5 წუთი. მაგაზე მეტი ზარი არ უნდა განხორციელდეს. ამ ასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. 10 საათზე რომ 1 ზარი ჩაწეროთ, ვთქვათ ამ დროს მე ამ დღეს ზარი მაგ გასაკეთებელი და თქვენ ეს დავალება გაქვთ შესასრულებელი, ამას უნდა 3 წუთი. თქვენ ახლა შეგიძლიათ უამრავი სხვა საქმე დაგეგმოთ. ოჯახური საქმე, სადილი, საუზმე და ასე შემდეგ, ხო, სიტყვაზე. ამიტომ აი ეს ცხრილი ძალიან კარგად ეხმარება ადამიანს დაინახოს თავისი გრაფიკი მთელი კვირის, სადა აქვს თავისუფალი დრო, სადა არა აქვს თავისუფალი დრო და რამდენად არის დატვირთული. აქ თვითონაც მიხვდება თქვენი პარტნიორი, ახალს რო გააკეთებინებ და თქვენ თუნდაც გქონდეთ ეს გააკეთებული, რომ აი თუნდაც თვითონ რო ამბობს, რომ მე მინდა ვიმუშაო ამ საქმეში და ვიყო თქვენი პარტნიორი რეფერალური პროგრამი და შემოსავალი მინდა, აი თვითონ რო შეადგეს ამ ცხრეს და ამდენ თავისუფალ უჯდეს და ინახავს, თვითონ რო მიხვდება რა დოზით მუშაობს და თქვენთან პრეტენზია აღარ ექნება, რომ იცი რა, მე მოვიდი რომ სერიოზულად მემუშავა და რაღაცა ისე არ გამოვიდა, რაღაცა ისე არ წავიდა, რა ვიცი, ახლა არ გამომივიდა, აგერ დავპატიჟე 10 კაცი და თქვა გადაწყვეტილება ვერცერთმა ვერ მიიღო. იცით, ყველაფერი სად იწყება? აი ამ ცხრილით იწყება ყველაფერი. აი აქ იწყება. როდესაც ადამიანს აქვს სულ სამი შეხვედრა დანიშნული კვირაში და დანარჩენი უჯრები თავისუფალი აქვს, ხო? წარმოგიდგენიათ, რა პრეტენზია უნდა ქონდეს ამ ადამიანს სპონსორთან, როდესაც თვითონ ამის მეტი სულ რაღაცა სამი ზარის მეტი არ განუხორციელებია. შედეგიც არის შესაბამისი. აუცილებლად შედეგთან დაკავშირებით ითვლება ყველა სტატისტიკური მონაცემი დაწყებული ზარიდან დამთავრებული შეხვედრით. ამის მიხედვით ისაზღვრება ადამიანის გამოყენებული რესურსები და პოტენციალი, რომელიც მან ამ საქმესთან დაკავშირებით ამ ერთი კვირის განმავლობაში გამოიყენა. მან თვითონ თავის ხელით უნდა შეადგინოს ეს ცხრილი და თვითონ შეხედოს იმ თავისუფალ უჯრებს, რომ მიხვდეს რა გააკეთა მან. გამიგეთ? ასე რომ ასე. ეხლა ყველაზე მთავარი რაც არის საერთოდ ზოგადად ბიზნესში და არა მარტო ჩვენს პროექტში და ჩვენს კომპანიაში, არამედ ზოგადად ცხოვრებაში, ეს არის იმუშაო სისტემატიურად, უკაცრავად. შეიძლება ძალიან ძლიერი იყო რაიმე საქმეში, მაგრამ ის ერთხელ შენი სიძლიერე ერთხელ გამოიყენო, ორჯერ გამოიყენო და მეტჯერ არ გამოიყენო. ჯობია იყო სტაბილურად, სისტემატიურად მომქმედი, ცოტა-ცოტა პატარა ნაბიჯებით, ვიდრე ერთხელ რაღაც გრანდიოზული დაგეგმო და ის ერთხელ გააკეთო და მეტი არაფერი არ გააკეთო. აი ეს ერთხელ გააკეთებული უფრო არ მოიტანს შედეგს, თუნდაც იყო ძალიან გრანდიოზული გეგმა, ან რაღაცა დიდი შეხვედრა მოაწყე, ან მსხვილი ინვესტორს დაელაპარაკე, ან უბრალოდ მსხვილი ინვესტორი მართლაც მოიზიდე, აი ერთხელ მოიზიდე, გააკეთა მსხვილი ინვესტიცია, შენ ყოველთვიურად განმადებების სახით გერიცხება რაღაცა თანხა და მორჩა, ის ერთხელ გააკეთე ერთი ადამიანი, გააფორმე და მორჩა, მეტი არაფერი. თქვენ იცით რომ აი სისტემატიურ მუშაობას მოაქ ბევრად უფრო მეტი შედეგი, სისტემატიურ მუშაობას, ვიდრე ის ერთხელ ასე ვთქვათ რაღაცა რეკორდი რომ მოხსნათ, ხო?
მით უმეტეს როდესაც განვითარება გინდათ, მით უმეტეს გინდათ სტაბილური შემოსავლები, იმიტომ რომ ის ერთი ინვესტიცია და ის ერთი მოზრდილი მსხვილი ინვესტიცია გაჩერდება ერთ მშვენიერ დღეს, იმიტომ რომ ადამიანმა თავისთვის იყიდა და 100ჯერ და 200ჯერ ვერ იყიდის. და თქვენ ამ საქმეში მოსული ხართ გრძელვადიანი მიზნებით, რომ თქვენ გრძელვადიანი სამსახური ქონდეთ. გრძელვადიან სამსახურებს მეგობრებო, აქ ამ პროჩეს გაივორთ კომიუნიტში. ქმნიან ის ადამიანები, რომლებიც სისტემატურად მუშაობენ და სისტემატურად აფორმებენ ახალ პარტნიორებს, სისტემატურად იზიდავენ ახალ-ახალ ინვესტიციებს. მნიშვნელობა არა აქვს ესენი რა ინვესტიციებია, იმიტომ რომ არავინ არ იცის იმ $40-იანის უკან რამდენი ინვესტიცია შეიძლება გაკეთდეს. და ისინი, ვინც ვთქვათ, მსხვილ ინვესტიციებზე ასე ვთქვათ მუშაობენ, ძალიან მაგრები არიან, ამასაც უნდა უნარი, მაგრამ ერთხელ მოიზიდა მსხვილ ინვესტიციას, გასაგებია, რომ ეს არის ძალიან დიდი რეკორდები და ბევრს ეს არ გამოსდის, მაგრამ სამაგიეროდ ყველაფერს აქ ვადა, რომელიც იწურება, ხო? და არავითარი უფლება არ გვაქვს ერთი და იგივე ადამიანს 200-ჯერ შეკვეთა გავაკეთებინოთ. ჩვენ ვერც გავაკეთებინოთ ამას, მისი სურვილი უნდა იყოს. ამიტომ, მეგობრებო, სისტემატიურობა ჩვენს მუშაობაში არის აუცილებელი. სისტემატურად უნდა ქონდეს დაგეგმილი დრო, სისტემატურად უნდა ვატარებდეთ პირად შეხვედრებს და პრეზენტაციებს, უნდა ვარეგისტრირებდეთ სისტემატურად ადამიანებს, ახალ-ახალ ადამიანებს, მნიშვნელობა რა ქვია ინვესტიციებით, ხო? და უნდა ემატებოდეს და ემატებოდეს ადამიანების რაოდენობა. შენ თუ დღეს პრეზენტაცია ჩაატარე, ხვალ ტრენინგების ჩატარებაზე უნდა იფიქრო და შენს განვითარებაზეც უნდა იფიქრო. დროთა განმავლობაში არ უნდა იყო ერთი და იგივე და მომაბენზებელი შენი პარტნიორებისათვის, შენ თვითონაც უნდა განვითარდე, ხო? უნდა იყოს სისტემატური შეხვედრები და არა მარტო ახლებს და სტუმრებს უნდა ხდებოდე, არამედ შენს პარტნიორებსაც უნდა ხდებოდე, ხო? და აი ასეთი სახით იქნება ჩემოკარგებო სისტემა, რომელიც შემდეგ მუშაობს თქვენზე. ეს არის სისტემა, რომელიც გიქმნის შენ გრძელვადიან სამსახურს. და ჩვენ ადამიანებს რომ ვეპატიჟებით, ვეუბნებით, რომ Skyward Community არის გრძელვადიანი სამსახურები. უბრალოდ აი ეს გრძელვადიანი სამსახური შენ უნდა შექმნა. და სანამ ამას შექმნი, ეს გზა უნდა გაიაროს ყველამ, ხო? ამიტომ აი ეს სისტემატურობა არის აუცილებელი. ხო, ის რომ ადამიანები სისტემატურად დავაბადოთ, აქ არ არის ლაპარაკი, დავდატანებით გააკეთოთ. აი როგორ თქვენი სამსახური საქმე. აი მაგალითად იყო პერიოდი, როდესაც მე მქონდა სამსახური დაქირავებული ვიყავი და მქონდა სამსახური და რომ შევიდოდი კაბინეტში და დავსდებოდი ჩემ მაგიდასთან, მე იმ დღეს რა გეგმაში, რა მქონდა, რა უნდა გამეკეთებინა, ვიცოდი. და მე რეკა სადღაცას გამეწორებინა რაღაცა, ავსულიყავი შემოწმებინა სადღაცას რაღაცა, რაღაცა ციფრები შემოწმებინა, რაღაცა დამეთვალა, რაღაცა გამომეკლო, რაღაც მემატებინა. ამას შევასრულებდი 6 საათამდე, აღგებოდი და მოვდიოდი, ხო? მაგრამ ეს იყო სისტემატურად, ეს არის, ეს იყო მანქანა, რომელიც ამუშავებდა, მაგალითად, მე მუშავდი კავშირგაბმულობის სისტემაში და მთელი კავშირგაბმულობის სისტემა რაღაცა პატარა დეტალი, ჭანჭიკი ვიყავი, რომელიც ამას ამუშავებდა ამ სისტემას, ხო? ზუსტად იგივეა ბიზნესი, ზუსტად იგივეა ჩვენი საქმიანობაც, როცა შენ ამას სისტემატურად ყველა ჭანჭიკს ყოველდღურად უჭერ და ყველა იმ სამუშაოს, რაც გუშინ შეასრულე, დღეს ხვალ აკეთებ და ამას სისტემატურად აკეთებ, მეგობრებო, აუცილებლად მოდის შედეგი. უბრალოდ ყველა გეგმავს თავის სისტემატურ სამუშაოს ინდივიდუალურად თავისთვის. არაფრით არ შეიძლება მე რაც მაგ დაგეგმილი იგივე ვარიანტი შენს გააკეთო. თუ გინდა გააკეთე, თუ გამოგივა, მაგრამ ყველას აქვს ინდივიდუალური ტემპები, ყველას აქვს ინდივიდუალური მიზნები. ამიტომ თუ გააკეთებ იმ შენს მიზანში არის შეყვანილი, რომ შედეგი მიიღო, და იყოს ცოტა, მაგრამ იყოს სისტემატიური. თუნდაც დაუპატიჟო კვირაში ორჯერ ადამიანი და ჩავატარო პრეზენტაცია, იმიტომ რომ მე ამისთვის და რაღაცისთვის ჭირდება, იყოს ის ორი, ნუ იქნება დღეში ხუთი, მაგრამ იყოს სისტემატიური და იყოს ესე, ყოველთვიური, ყოველკვირეული და თქვენ დაინახავთ როგორ შედეგამდე მიხვალთ. აუცილებლად მიხვალთ ძალიან საინტერესო შედეგამდე, ხო? და რა თქმა უნდა, ახლა ამ ყველაფერს, რაც ზედა ჩვენ აქ საუბრობ, ამას ჭირდება ტელეფონის კავშირები, ამას ჭირდება კონკრეტული საუბარი, იმის სწავლა, ინდივიდუალური უნარების გამომუშავება. ტელეფონზე როგორ ვილაპარაკო, როგორ უნდა დავრეკო, რამდენი წუთი გავაგრძელო საუბარი, როგორ დავსვა კითხვა, როგორ ვიკითხო სწალია თუ არა ადამიანს და ასე შემდეგ. ამ დეტალებს მე აღარ ჩაუღრმავდები და მინდა აქვე გითხრათ, რომ დღევანდელი ტრენინგი მინდა ამით ამოვწურო. და რატომ? იმიტომ რომ ძალიან ბევრი იქნება ახლებისათვის, ძველებისათვის ეს არის ასე ვთქვათ მიმდინარე ტრენინგი და თქვენ ამას არაერთხელ ისმენთ. და აი იმ კონკრეტულ საკითხებზე, რომელზედაც ვილაპარაკე, უფრო სიღრმისეულად
შემდეგ და შემდეგ გავაცნო ამ ადამიანებს, მე რომ გადავიდე ახლა შედავებებზე ამ კითხვა პასუხზე და ასე შემდეგ, მათთვის იქნება ძალიან ბევრი და მე დღეს მივიღე გადაწყვეტილება, რომ აი ეს ერთსაათიანი ტრენინგი იქნება საკმარისი ახლებისათვის. მინდა ძალიან დიდი მადლობა მოგიხადოთ ყურადღებისათვის და აქვე მინდა ერთი პატარა განაცხადი გავაკეთო, რომ დღეს ჩვენ ზუმში შეხვედრა არ გვექნება, მაქვს ძალიან საპატიო მიზეზი, შვილიშვილის დაბადების დღე მაქვს და რომ არ წავიდე არ მაპატიებს ჩემი პატარა შვილიშვილი და დიდ მადლობას გიხდით ყურადღებისათვის, პარტნიორობისათვის, ახლებს გილოცავთ, რომ შემოგვიერთდით და მომავალ შეხვედრამდე, მომავალ პარასკევს იქნება შემდეგი ტრენინგი. დიდი მადლობა, ნახვამდის.